kadar. Barcelonika Odisija. Bema se da obrunda i se vaj PSG su da finis kulturis moments da nu zaan xira, zaan xira tiera kultura su da ukidebi sva sferoebshi kultura miqavs maints elitas. Elitas miqavs kultura is aris aristokratia, is aris intelektuali elita svadasva periodebshi. Ხო არსებობდა მაინც ხო მუშაობდნენ ქართველი თავადები დაუშვა და მიმართულებით ისინი მაინც ინარჩუნებდნენ ხო რაღაც ვინის სპეტაკი ასე ვთქვათ დაყენების თუ წარმოების ტრადიციებს და ამავე დროს მე ვიცი რომ ილია ჭავჭავაძესაც ბევრი აქვს ნაწერი ილია ჭავჭავაძე ასხამდა შესანიშნავ ვინოს რომელიც იყიდებოდა სვათაშორის სოლომონ კურდღელოვი იყო ეგეთი ნეგოციანტი ვინით მოვაჭრე მის სარდაფები მას ჰქონდა სარდაფები დადიანის ქუჩაზე და იქ იბერიაში რო გადაფურცლოთ შეხვდებათ აუცილებლად რეკლამები გასაკვირველია ხა ეს ხა მე როც ტერმინოლოგია და როც ვავროცა ვაპარაკული ეს ხა მაგალითად ვახტანგ მეექვსის დასტურ ამალში ხო პირდაპირ ესე იგი ჩამოყალიბებული არის თანამდებობები ადამიანები რომელიც პასუხისმგებლები არიან ძალიანად ხო ესე მეზრეა იქ მეღვინე მემარნე მეზრე მაინც გადასახადები სამკრეს არა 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 მეზრე ლაკიდან ვოშე ზურიდან ვო მეზრე რასაკვირველია ხო გადასახადს კრებდნენ ეს კონკრეტ მე ვენახე მე ეს არის მეღვინე თუ ხუცესი როგორც არის არა მეღვინე ხუცესი სხვა რამე მეღვინე თუ ხუცესი არის რომელიც ღვინოს განაგებს ანუ მემარნე რომელს მარანს განაგებს ქვევრის გაწმენდვა სუფთად შენახვა ყველას და ცალკეულ იმას ყველა სხვაში ის კი რა ისიც არის საჯარიმო ასე ვთქვათ სანქციები არის დაწერილი აი და ყოველთვის რომ გადაბარება რო ხდებოდა აი მეზრის საქმე დამთავრდება ხო წველი დამთავრდებოდა ანუ მემარნეს საქმე დგებოდა ეხა ხო იქ მარანი სუფთად და ის ყველაფერი ეს მოწმობა ასე ფაქტობრივად ეს ჩამოყალიბებული იყო ის კი რა ეგრეთ წოდებული ფაქტიურად ახლა იგივე ვახუშტისთან პირდაპირ არის უკვე აპელაციონური სტრუქტურა მოცემული ქართულ ხო ანუ რა აუხსნიშნავს მაგულებს არტისტებს ხო ესე იგი სად რა ღვინო მოდის სად რა ღვინოა უკეთესია ხო სად რა ღვინო ხო ასე ვთქვათ კლასი რა წარმომავლობის წარმომავლობის ადმინ წარმოშობის კლასიფიკაცია ელემენტ ხა რა სიკური ის სრული არ არის ახლა ბუნებრივი ახლა ვახუშტი ვერ მოგცემდა ამის სრული მაგრამ მე ვეძე ის იმის მერე კიდე სხვა ადგილების გამოშთა და კიდე სხვა ადგილების იქნა თვისო მარა. პირდაპირ არის ეს თქვათ ის აწენური ასეთია და კარგია, ამიტომ არის ის იქ ასეთი კარგი ღვინო მოდის იქ, კარგი ღვინო მოდის თქვათ იქ ქვემო ხალხში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს გვაქვს ფაქტები სვათაშორის, რომელ მეფეს რომელ ღვინო უყარდა, ნუ ამაზე ბევრი შეიძლება ამას აღარ რამდენი მაგალითი მოიყვან. ერთი არის დაუშვათ, აი ვახტანგ მეექვსეს სწორედ დასტურ ლამაშის სერია. ვახტანგ მეექვსის დროს ითვლებოდა რომ საუკეთესო ღვინო არის ბოლნური, ესე იგი ბოლნისის ღვინო ეთო და ეხა იქ არის ტექნოლოგიური დეტალებიც. ესე იგი ღვინოს რო წურავდნენ ეს უზარმაზარი რუმბებით აქონდათ კოჯორში დასავარგებლად. ესე იგი ზვიზონიდან დასადუღებლად, დასადუღებლად და დასავარგებლად აქონდათ იმაში კოჯორში. ესე იგი აუცილებელი პირობა იყო რაღაცა ეს ზვიზონიდან მაღლა, ნუ ეხა კოჯორი მაღლა რაღაცა ის ანუ ტექნოლოგიური და ну შემდეგ აი ეს აპელაციონები მაშინაც მე-18 საუკუნეში მე-17 საუკუნეში უკვე არსებობდა ეს დასახელებები რა მაგალითად გიორგი მე-12-ს უყარდა ხორნაბუჯული ხო და საფერავი იქნებოდა ალბათ წითელი წითელი უნდა და რა არის ესეთი სტალინს უყარდა კიზა რა ესეთი ლეგენდა მაგრამ სამწუხაროდ და ეს აღარ გამვითარდა სამწუხაროდ ისე როგორც ბევრი სხვა რაღაც საუკუნეში მოხდა რასაკვირველია ბევრი პოზიტიური რაღაცები ხდებოდა მე-19 საუკუნეში მაგრამ მე-20 საუკუნეში ეს იყო ეს არაფერს არ მიუყენებია ესეთი ზიანი როგორც აი ამ რაღაც უბედურება რაც ხანშორის ეხა თქვა ამაზე უკეთესი რა უნდა იყოს ერთი შეხედვით პარადოქსი ხო რომ ასეთი ბაზარი გაქვს ადამიანს და მეღვინეს როგორც არის რუსეთი მაგრამ სინამდვილეში ეს უბედურებაც გადაიქცა იმიტომ რომ უკონკურენტო ის იყო ბაზარი საქართველო და ამიტომ რასაც მუნდოდა თიმას აკეთებდა. იყო მოლდავეთი ხო იყო სოციალისტური მონარქია. ხო, მონარქიის გვინო და ის რა უზრუნობა ეს მუსიკი აღარ მახსოვს მე პროცენტზე 60-70%-ამდე საქართველო 50-50%. ხო, ამან გამოიწვია გარდა ესე იგი იმისა რა ქვია ღვინის პროფანაცია სრული ესე იგი რომ არანაირი კავშირი აღარ ქონდა უკვე საბოლოოდ 70-ან 80-იან წლებში
Aranları kavşuydu, yiyip sasmıyoruz. Asas el kuvayese giyiyordu. Ağır konu neyse. O sütü hiç rast. Nakhirat kuyuyla yapıyorduk. Ağırsa kampotu, turağırsa biz kavşuydu. Artan hibrid metalik. Bu es koyu, sayıklı saçın ele. Sakde bu da uygurta sütü kaçafer aldı bir tonda. Normal de suatı çöküldü. Bu muramı ya. Ay sas kavi. Şeyimi kasi tevis takmine bas. Sağuk etesu, çey mi yazdı? Sağuk etesu. Adamas legendarul, legendarul dişler arıyor. Ha, imitoru amas mı? Seygir, adıga da es masobru, huynot gada ikse, ay sev tu dağulunu çöğeni, huyni sabni midgomas, seygir, rola kahuri huyno anu, kasiteli, ez rari, no, hut huti litra, oras katsiyen, purmarilem zede, hutas katsiyen, purmarilem zede, es, no, ay sesi, onda yikos, rara, agasar, ისე რა რომ რაღაცა უცნაური ტერმინები გაჩნდა რომ ღვინო კარგია დასალევად საქეიფოდ მიყვარს კაციცელი ისე რა ქვია მოსაწრუპად მიყვარს ეს რაღაც დეფორმაცია აშკარაა სული დეფორმაცია როგორ შეიძლება კარგი ღვინო იყოს საქეიფოდ და დასაწრუპად არ იყოს კარგი შეუძლებელი ეგეთი რაღაცა კაციცელის ასე ვთქვათ ყველაზე ძილძველი ალაგი საიდანაც კაცელი მოდის ეს არის კარდანახი ხო არა არა ძილძველს ეხა მაგას ვერ ამბობ ყველაზე საიდან მოდის მაგრამ ეს ჩემი აზრით ეხა რა სხვა შეიძლება სხვა აზრი ესე იგი ოღონდ რასაკვირი კახური ეგრეთ წოდებული კახური ტიპის ღვინოების დასახელებლად რომელიც სულეც არ არის პრინციპში მართალი ეს ტერმინი მაგრამ აი რასაც ჩვენ მეძახით რასაკვირად კარდანახის ზონის ესე იგი კაცეთელი არის საუკეთესო. შესაბამისად ნიადაგიც არის და ნიადაგიც არის შესაბამისად. რაც ნიშნავს სიტყვა წარაფი. სიტყვა წარაფი ნიშნავს ტყის დაბოლოებას. ტყის კიდესაც გამეჩხერდება რა ტყე ასეთი. ფაქტში კარდანახში სულთანაც ორივე ტერუარი კარდანახის ტერუარი არის ის ადგილი სადაც საზრე ადგილი ქართულად რო ვთქვა. ერთიანობა ესე კლიმატის ინდუსტრიალური. ფაქტში ადამიანური ფაქტორია. ადამიანური ფაქტორი ეს ორივე მეორე არის ახოები, ორივე წესთან არის ეს დაკავშირებული და ეს საუკეთესო ადგილია ეგეთი ტიპის. ეგეთი ტიპის. ხო და ასევე საფე ახოებში არის არაჩვეულებრივი ისიც რასაკვირად ეს ხეულიანი ძლიერი საფერავის დასაკეთებლად. ხონდა ნუ კაცეთელი ხა საერთოდ ძალიან ისეთი რაღაცნაირი ჯიში არის რა ხა მაგალითად ივანე ჯავახიშვილის აზრი და ზოგიერთი რომელიც ეყრდნობა ასევე რა ბოტანიკოსების მოსაზრებას თვითონ ამ იყოს ხალხი ბოტანიკოსი ეს არის რაღაც უფრო მიახლოვებული ჯიში იმით უძველესი ჯიში არის თავისი ეს ენობრივი სტრუქტურითაც თვითონ სიტყვა კაციცელი ხო და საერთოდ ხე თუ ურევია ივანე ჯავახიშვილის აზრით ის არის ყველაზე ხიხვი ხეჯალი ოჯალი ძელშავი ეგრეთ წოდებული ახლა ძელშავი გაგებული ხო ესე იგი აგებულებითაც როგორც ამბობენ არის ეცეცი უძველესი აი თითქმის უკუფრო მიახლოვებული ეთყობა მაგიტომას მოხდა ის მას აქვს გამძლეობის ძალიან მაღალი უნარი და ამიტომაც ხო დაიღუპა კომუნისტების დროს მოხდა მისი გაშენება სრულიად შეუფერებელ ადგილას და სრულიად წალწყალა და არაფრის თქმელი ღვინოების დაყენება. არსებობს კიდევ ერთი ლეგენდა, რომ არის სოფლიოში ღვინის დაყენების ორი წესი, კახური და ევროპული. ამასთან დაკავშირებით რას ვიტყვით? ესეც არ ამგონია, რომ სიმართლეს შეესაბამებოდეს, იმიტომ რომ ქვეში ღვინის დაყენების პრინციპები სადმე ევროპაში არსებობს დღეს, აი დღეს, დღევანდელ დღესაც კი, მაგალითად სიცილიაზე ფასაშორის ერთ-ერთი მეურნეობის მეწილე ასე ვთქვათ და პატრონი არის ტონინი და გუერა ცნობილი ყველასთვის ხო და იქ ჩაოლებულად ქვევრში ხდება ღვინის დაყენება და ახლა მე რამდენადაც ვიცი და მაგ კავშირი გვაქვს მე და ჩემ მეგობრებს გვაქვს კავშირი იტალიელებთან ძალიან დიდი სურვილი არის გაჩენილი ჯერ სურვილის დონეზეა და ცდილობენ რომ აქედანაც კი წაიყვანონ არის ესეთი ცდილობების ის უკანასკნელი დარჩენილი ორი ცალი მეკვერე რომელიც არის კახეთში ხო სულ ორი კაცია შემოჩა თელ კახ ნუ იმერეთში ასე არიან კიდე რასაკვირველი რაჭის არის ხო და ასე თქვა არის დიდი როგორ ჩანს ეს ტრადიცია ქვევრში ღვინის დაყენების ასე ჩვენ კახურს ვეძახით და ასე შემდეგ ეს არქაულ პერიოდში არსებობდა აქა მარტო ქვევრში არამედ ჭაჭასთან და ერთთან ერთად ღვინის დაყენების მეცაც გეტყვით არსებობს ესე იგი ორმაგი ასე თქვა დობლეს ეძახიან თქვა ესპანეთში ანუ სადაც
არა თუ იმ ჭაჭაზე დგება თქვა ღვინო არამედ ორმაგ მეორე ესე იგი დოზას ამატებენ კიდე ესე იგი ნუ ახლა წარმოუდგენელია ახლა წითელი ღვინო არ იწურება ნუ ახლა შეუძლებელია კაბერენეს ოვინიონიდან და სირადან და ასე შემდეგ ჭაჭის გარეშე გამოწურონ ვაი მე გულისხმობ ცნობილ ხოთ ლაპელასიონურ ღვინოებს რა რამოთქმა ხე მას არ გულისხმობ ვარდისფერ ღვინოებს და იმას არ გულისხმობ ანუ ეს ერთ-ერთი მორიგი მითია ასე თქო რომ ჭაჭაზე არა მათ უცხო ისე ხშირი არ არის ისე ხშირი არ არის თეთრი ღვინოს თეთრი ღვინის ჭაჭაზე დაყენება თუმცა აი ახლა თქვა აი მე მქონდა საუბრები რამდენიმე ბორდოელ ცნობილ ენოლოგთან ერთ-ერთ ინტერვიუ ჩავწერეთ იქ აი ეს ადამიანი რომელიც ძალიან საკმაოდ ისეთ პოემით სარგებლობს ხ ბოლო წლებში სწორედ აი ამ ჭაჭაზე მუშაობს ესე იგი ჭაჭაზე დაყენებული ღვინოები ანუ უკაც მაგალითად ეხლა ჩვენი მასწავლებელი იყო ასე არაჩვეულებრივი კაცი გოგი თუშვანიშვილი ცნობილი მეღვინე ხა მეღვინეების წრეში ეს ვარ ბოლო წლებში ზუსტად მასთან ჩამოსული იყო თუ არ ვთები ხორვატი მეღვინე რომელმაც პირდაპირ აი მისგან ესე იგი ხა ზუსტად არ ვიცი ყველა საიდუმლოება გაანდო თუ არა გოგი მაგრამ ბატონმა გოგი მაგრამ ნუ ძირითადად რაც არის ესე იგი ის წესი ღვინის დაყენების მას გაასწორა ესე ჩაიწერა მან ოქტომბრივად ყველაფერი ას ყველაფერი როგორც ხდება და ესე თეთრგვინოსთან დაკავშირებით მაინც არსებობს ისი აი კიდე გაუსიცილიაზე ერთ-ერთი მაგალითად აი ხა ტესტონინიო ბუერას მეუნეში მე თუ არ ვწები წითელ ღვინოს აღენებ ხა აღარ მაგალითად ხო და თეთრსაც აყენებენ არის მეორე მეუნეობა იქ არ რომელიც თეთრგვინოსაც აყენებს წითელთან ერთად და თეთრგვინოსაც ჭაჭასთან ან ჭაჭაზე აღენებს ალბათ არის უბრალოდ არქაული წესი არის ღვინის დაღენების ასე რომ ჩვენ შემოჩა სიცილიაზე ნეოლითის ხანის ღვინოებზე ლაპარაკობ და შეგიძლიათ გაიგოთ და ახლა ხან აი ეს ფილოქსერამ ცოტა შეუშალა ხელოთ რაც ის გემო ალბათ აღარა აქვს მაგრამ კარგია ნეოლითის დაბეჭდილება ჩვენ დაგვშა სულ რაღაც 5 წუთი მაგრამ მე არ შემიძლია რომ მახაზ არ მიმართო ამ შეკითხვით ქართველს ღვინის შესახებ აი ბევრი დაუწერია პოეზიაში სიმღერის სახით და ასე შემდეგ ამავე დროს გავრცელებული იყო ძალიან პოპულარულია დღესაც სპარსული პოეზიიდან თარგმანები ქართული თარგმანები ომარ ხაიამისა სადაც ბევრია საუბარი ღვინოს თუმცა ღვინოს იქ სხვა დატვირთვა აქვს აბსოლუტურად მაგრამ მაინც ჟანრი ასე ვთქვათ აი ამ ღვინის შესახებ წერისა ანუ ვაინ რაიტინგ რასაც ქვია ინგლისურად ახლა ხანს თუ ყალიბდება მე ვფიქრობ რომ საკმაოდ რთული ჟანრი უნდა იყოს მე მეც ვიხარ მარსელ პრუსტის ამბავში ჩაის ერთმა კლუბმა ან რაღაც დამსხრის ნაკისმი შეიძლება მრავალგვერდიანი ის გამოიწვიოს შენში რა ასე ვთქვათ ასოციაციაზე ნაკადები მთელი რომანიც კი დაგაზეინოს მაგრამ მე ვიტყოდი რომ საკმაოდ პირიქით არ უნდა ხო არ უნდა გაცდე საკმაოდ ამ შემთხვევაში პირიქით უნდა ფოკუსირდე რაღაც დაბესტილებაზე ახლა მე ავიღებ ამ ჭიქას ხო დაუშვათ შევხედავ და ასე შემდეგ მოსულ კლუბს ეს უნდა გადმოვიტანო ყველაფერი სიტყვებად რა ძალიან რთული წერბული ამოცანაა მე მგონი რა სიტყვი მაგალითად ნუ ჯერ რა თქმა უნდა ეხლა ყალიბდება თქვა მაგრამ თლათესეც არ არის იმიტომ რომ პირველი ეგრეთ წოდებული ვაინ რაიტერი ქართული იყო ილია ჯავჯავაძე მე როგორც ბევრი სვარამიში და როგორც ბევრი სვარამიში ევროპული დარგის ჭვეტა დიდია ეს ხალხის ხალხის დიდია ეს ძალიან ძალიან და ილია ისა უკვე შეჭამოს კი ბატონო